Omis ert-ertii şedegi, განსაკუთრებით bolo periodchi, rusetidan gazdili migrația. Ეს ყველაზე კარგად ჩვენ დავინახეთ. Gazdili migrația, როგორც მოკლე, ასევე გრძელვადიანი ეფექტებიც აქვს. Ერთი შედეგი კი უკვე სახეზია. Უძრავი ქონების ბაზარზე ფასების ისტორიულ მაქსიმუმს დაფიქსირდა. Მნიშვნელოვნად არის მომატებული გაყიდვების რაოდენობაც. Ფასებზე გავლენა მოახდინა სამშენებლო მასალების გაძვირებამაც. Სპეციალისტები წლის ბოლომდე უძრავი ქონების ღირებულების ისევ ზრდას ვარაუდობენ. Ნახოთ სიუჟეტი. Ai răutcă aruici, simt rizgan medicine, va vedep exas larat, vei răperi verbi pove, eha șuida slarian suedep, da erti bina amu agdorom, așit arari savegi. Anu ha horahte baras tango psak mera jandaba. Მეგობრებო, რამდენად მართალია ის, რომ თბილისში ბინების ფასი კატასტროფულად გაძვირდა? Მე რასაც ვაკურდები გარეუბნებში გლდანსა და ვარკეთილშიც კი $700-ზე მეტი ღირს უკვე ერთი კვადრატული მეტრი ფართი. მეჩვენება თუ მართლა გაძვირებულია და რამ გამოიწვია ეს? Რუსები მეც უხდიან, რუსებზე ყიდიან და აქ ირავებენ ყველაფერს. Გლდანში ისეთი ფასები აქვს გეგონებად პარიზი. Zustat igibe, zerda arabin mehmianeba. Vedzeb da șuida slarad iseti binebi, iar rombau șoptaneta dverșe hvalda veriți hovet. Socialul xelepși binebi zgadzurebas upe ramdeni metoia acti urat ganihilaven. Matkans obebs udzravi konebis companiebis statistica ca desturebs. Colier Georgias monacemebit ina celtan ședarebit care ubnepși. Ahla dașenebuli sa cchaurebli spasi, cchridan texmet procentam de holodzueli binebi, tormeti procentit gadzurta. Თავიდან ეკონომ ბინებს, ეკონომ სეგმენტის ბინებს, ეს არის ბინები, რომლის სატრომთა ღირებულება არის დაახლოებით $800-მდე. Თავიდან 2022-2021 წლის პირველ ნახევარში საკმაოდ გაზრდილი იყო. Ნუ ამას დაეხმარა ის სუბსიდია, რაც სახელმწიფოსაც ჰქონდა შემოთავაზებული თავის დროზე. დაეხმარა ისიც, რომ უფრო მეტად წყიდულნარიანი იყო დაბალი ფასის ღირებულების ბინებიც მომხმარებელიც. Თუმცა ახლა 2021 წლის ბოლოდან უკვე დღემდე ძალიან სწრაფი ტემპით ხდება უკვე ქალაქის ცენტრში და ფართო ცენტრში, ანუ ეკონომ და პრემიუმ კლასის ბინებზე მოთხოვნა უფრო მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. Binis pasepten ertat bolo ertitlis ganmalobashi gaqidvebis raodenobamats 26%-it moimata. Kholod agvistoshi udzravi konebis bazari $60 milioni-it gaizarda. Dargis spetsialistebi udzravi konebis sektoris gamotsotskhlebas postpandemiur periodsa da Ruset-Ukrainis omis fonze gazrdil migratsias ukavshireben. Soret didi raodenobit ararezidentebis shemodinebam gamoitsvia didi motkhovna gasakhiravebel binebzets, ramats mati fasi mnishvnelovnat gazarda. Gazdili kira იწვევს მოთხოვნის დას ყიდვაზე, რადგანაც ქირიდან მიღებული შემოსავალი არის ფასთან შედარებით რეკორდულ მაჩვენებელზე, ის აღემატება დაახლოებით 10% და დაახლოებით 11%-ს შეადგენს, რაც ბევრად უფრო მაღალია ვიდრე დაუშვათ დანაზოგებისთვის არსებული ძალიან პოპულარული ხერხი, ეს არის დეპოზიტები დოლარში, სადაც საპროცენტო განაკვეთი დაახლოებით 2%-ია. Უძრავ ქონებაზე ფასების მატება მშენებლობის გაძვირებამაც გამოიწვია. Საქსტატის ინფორმაციით, მხოლოდ ბოლო 6 თვეში ტრანსპორტირებისა და საწვავის ღირებულება თითქმის 19%-ით გაიზარდა. Მანქანა დანადგარები 17%-ით გაძვირდა. Გაზრდილია სამშენებლო მასალების ღირებულება და მუშა ხელის ხელფასებიც. Სამშენებლო მასალების მკვეთრი ზრდამოყვა იგივე რუსეთის აგრესიას უკრაინის მიმართ. Ამ ეტაპზე დასტაბილურებულია სამშენებლო მასალების ფასები, თუმცა გასაყიდი ფასი ეს ზრდა კვლავ გრძელდება, გამომდინარე იქიდან, რომ ბოლომდე არ იყო ასახული ის თვითღირებულების ზრდა, რაც მოხდა ბაზარზე და ნუ კომპანიებმა ეტაპობრივად გაზარდეს ფასები. Დეველოპერები და უძრავი ქონების ბროკერები ვარაუდობენ, რომ გაზრდილი მოთხოვნის ფონზე ბინები უახლოეს პერიოდში კიდევ გაძვირდება, დაახლოებით 5-10%-მდე. Ეს პროგნოზი ბინის ყიდვისა თუ ქირაობის მსურველებს ვერ დაამშვიდებს, თუმცა როგორც დარგის სპეციალისტები აღნიშნავენ, მოგებაში რჩებიან ახალი მეპატრონეები და გარკვეულწილად ქვეყნის ეკონომიკაც. Წარმოვიდგინეთ, ის ვინც ერთი თვის წინ იყიდა რაღაც 100,000-ად და უცებ 10,000 მოიგო, იმიტომ რომ ის ნაკიდ ბინა უკვე ერთ თვეში 10%-ით გაძვირდა. Თუ ჩვენ ქვეყანაზე ვიმჟელებთ, ქვეყანაში მოხდა კაპიტალიზაცია. Უძრავი ქონება თუ გაიზარდა, მთელი საქართველოს მთელი უძრავ-მოძრავი ქონება თუ ღირდა თქვათ რაღაცა, თანხა გახდა 10%-ით მეტი. Specialistebi ambobe, rom developerebistvis arsebuli surati gamoțoevaa, tumca saerto jamshi bazari zalian kargi zrdis etapzea.